თანამედროვე ცხოვრებაში ძალიან ხშირია ნევროზული დაავადებები, დეპრესია, რომლის თავი და თავი სასოწარკვეთილებაა. სასოწარკვეთილება იმედი საპირისპირო გრძნობაა და იგი წარმოიშვება იმის წარმოდგენის გამო, რომ ჩვენ აღრძალვით მოვიპოვოთ კეთილდღეობა, რომლისგანაც ვისწრაფოდით. Მხოლოდ უფლის სიყვარული აიძულებს ადამიანს ზურგი შეაქციოს სასოწარკვეთილებას, ნევროზულ დაავადებებსა და დეპრესიას. მაგრამ თუკი სასოწარკვეთილება ძლიერად მოიცვა სული, იგი ართმევს სულს ძალას, აჩლუნგებს ყველა გრძნობას და აცარიელებს სულს. Ზოგჯერ კი რამდენად გასაკვირიც არ უნდა იყოს, სასოწარკვეთილება სრულიად საპირისპირო შედეგს იძლევა. Როგორ მოგძოლოთ სასოწარკვეთილებას, რამდენად ძნელია ნევროზისგან თავის დაღწევა და რა საკურნალო საშუალებები არსებობს, ამისთვის ნათე კარენაძის სიუჟეტში შეხედოთ. Სასოწარკვეთილება, დეპრესია, ნევროზი 21 საუკუნეში ყველაზე უფრო გავრცელებული დაავადებებია. ყველაფერი ეს ცხოვრების თანამედროვე რიტმიდან გამომდინარე თითქმის ყველა ჩვენთაგან აღენიშნება. ნევროზი კრებითი ტერმინია, რომელიც გამოიყენება მრავალი ფსიქოლოგიური დარღვევის აღსანიშნავად. მას გარდამავალი ადგილი უჭირავს ნევროლოგიურ და ფსიქიატრიულ დაავადებებს შორის. Ეს არის დაავადება, რომელსაც ასაკობრივი ზღვარი არ გააჩნია. Იგი ეპიდემიასავითაა გავრცელებული მთელ მსოფლიოში, მამაკაცებსა და ქალებში, ახალგაზრდებში, მოხუცებში და ბავშვებშიც. Დღემდე დღეს საკმაოდ ხშირია ისეთი მდგომარეობები, რომელსაც ზოგადად უწოდებენ ნევროზულ მდგომარეობებს. Ну, ალბათ გარკვეულწილად ამ ნევროზულ მდგომარეობების გახშირება გამოიწვია იმ სოციალური გარემო პირობების ცვლილებამ, რაც დღესდღეობით ხდება და ასევე იმ მრავალმა ფსიქოემოციურმა სტრესმა და შესაბამისად არაერთგვარ უნდა დაისახება ეს სხვადასხვა ადამიანის ნერვულ სისტემაზე. ინფორმაციული შემოტევა, რაც არის ჩვენ სირთულე, რასაკვირველია, მოქმედებს ადამიანზე გადამღლელად, ადამიანი იფიტება და ხშირ შემთხვევაში იქნება კარგი საფუძველი იმისა, რომ ჩამოყალიბდეს ნევროზი, ასთენია, დეპრესია და ასე შემდეგ. დღევანდელ ეპოქაში განსაკუთრებით მძინვარებს სასწავლებლების ნება. სასწავლებლების ნება ხშირად, ასე ვთქვათ, გადაჭრილია დეპრესიულ მომენტებთან. ეს უფრო ერული ფსიქოლოგიური ტერმინია, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან არის კავშირში სასწავლებლებასთან. Ნევროზი ეს გახლავთ ფსიქოგენური დაავადება, ესე აღნიშნავენ ფსიქოლოგიაში, ეს იმის მანიშნებელია, რომ მისი მიზეზები არის ფსიქოლოგიური ფაქტორებით გამოწვეული. ფსიქოლოგიურ ფაქტორებში მოიაზრება მაგალითად აღზრდის თავისებურება, როგორ არის ბავშვი აღზრდილი, რა სიტუაციები, რა სტრესული ასეთ გარემოებები გადაიტანა მან თავისი ცხოვრების განმავლობაში, როგორი ურთიერთობა აქვს მას საკუთარ თავთან, არის თუ არა კონფლიქტში საკუთარ სურვილებთან, საკუთარ პიროვნებასთან, არის თუ არა კონფლიქტში გარემოყოფებთან, როგორ აღარებს ამ ურთიერთობებს. ანუ მარტივად რომ ვთქვა, ეს არის დარღვევა შეგუების პროცესისა, ადაპტაციისა გარემოსთან და ამ გარემოში იგულისხმება როგორც ადამიანების საზოგადოება, ასევე იგულისხმება სოციალური გარემო, ფიზიკური გარემო და ასე შემდეგ. ნევროზი არ იქნა ყურადღების ქვეშ მოქცეული, არ იქნა შესაბამისი კურნალობა ჩატარებული, შესაძლებელია ის კიდევ უფრო გართულდეს და გართულებაში ჩვენ გულისხმობთ ცხოვრების ხარისხის სერიოზულ გაუარესებას ან ადამიანის ცხოვრებისათვის პრობლემების შექმნას. არის ისეთი მდგომარეობები, სადაც
ძლიერი ესეთი ფსიქოემოციური სტრესის გადაცავის ფონზე, გენეტიკური წინასწარ განწყობის საფუძველზე და სხვა მთელი რიგი სიტუაციებიდან გამომდინარე, ვლინდება სერიოზული ფსიქიური აშლილობები, რომელიც ხშირად ზღვარზეა ნევროზულ და ფსიქოზურ მდგომარეობებს შორის. ასეთი პაციენტები იმართებიან ფსიქიატრების მიერ და კონკრეტულად წყდება საკითხი ამ შემთხვევაში მედიკამენტური მკურნალობის თუ სხვა ტიპის დახმარების. Neurozisagan tavis daghtseva shesadzlebelia stori mkurnalobit. Tvit mkurnaloba daushvebelia. Neurozis mkurnaloba rogorc tsesi kompleksuria da moitsavs rogorc medikamentur charevas, aseve tsminda eklesiis dit zalis khmevas. Შესაძლებელია სხვა შემთხვევებში ჩაერთოს მედიკამენტი, მედიკამენტოზური მკურნალობა, შესაძლებელია ადამიანმა გაიაროს ფსიქოთერაპია და შესაძლებელია გასაკვირველია მიმართოთ მოძღვარს. პირველესი ფსიქოლოგიური სულიერი განმუხტვის საშუალება ეს არის ეკლესიური ცხოვრება, პირდაპირ უნდა ითქვას. Ეს არ არის რაღაც თეორიული წიახსვლა, ეს არის პრაქტიკული რამ, რომელიც ვფიქრობ, რომ დღევანდელმა მოსახლეობა უკვე საკმარისად დიდმა ნაწილმა შეიგრძნო იცით, იმიტომ რომ გამრავლდა მრევლი და ეს მრევლის გამრავლება რას გულისხმობს? რა აუცილებლად უნდა შეიგრძნონ მათ ეკლესიის ცხოველსმყოფელი ძალა და ეს ძალა ერთ-ერთი რაშიც გამოიხატება არის ის, რომ კაცი გრძნობს, რომ ეკლესიის წიაში ხდება მისი ფსიქოლოგიური სულიერი განმუხტვა. სამკურნალოდ აუცილებელია ეკლესიის ჩარევა, გულახდილი აღსარება, ზიარება, ზეთის წღება, სახარებისა და ფსალმუნების კითხვა, ნაკურთხი წყლისა და სეფისკვერის მიღება. შირაც ნევროტულ ჩვენ მოვლენებს განსაზღვრავს მოუნანიებელი ცოდვები, სინდისის ქეჯინა, აი ბოროტის ძალის ზემოქმედება ადამიანის ფსიქიკაზე, რომელიც აბუქებს, ადრამატიზირებს ყველაფერ იმას, რაც მის ცხოვრებაში ხდება და ღვთისმსახურებითი წესების შესრულება ხელს უწყობს იმას, რომ კიდევ მეორებ ასატანი გახდეს ყველაფერი ის, რაც ცხოვრებაში ჩვენ მეტად გვრთგუნავს. სიმძიმე ემოციისა უნდა იყოს შესაბამისობაში იმასთან, რაც ხდება ადამიანის ცხოვრებაში. გასაგებია, როდესაც ადამიანს კარგავს ახლობელ ადამიანს და მაშინ აქვს ძალიან დამძიმებული ბუნება, განწყობილება, ან მძიმე ფინანსური მდგომარეობის წინაშე დგას და რაღაცნაირ გამოსავალი ვერ მოუძებნია, ამ დროსაც სჭირდება რა თქმა უნდა ადამიანს დახმარება. მაგრამ როგორც წესი, ემოციური მდგომარეობა ნევროზის დროს არ შეესაბამება, არის უფრო მეტად გაზვიადებული, ვიდრე ეს უნდა იყოს ნორმის ფარგლებში. უნდა ითქვას, რომ ჩვენი მძიმე ყოფა, გაჭირვება, უფალზე მინდობას გვასწავლის და ვითარების სირთულე ღვთის წყალობადაც შეიძლება ჩაითვალოს. მაშინ როცა არსაიდან ელოდები დახმარებას, ის კი უფლის შეწევნით მრავალჯერ სასწაულებრივად მოდის, უკვე სხვაგვარად შეიგრძნობ უფლის მფარველობას. აღსარებებში ძალიან ხშირად მოდის ეს მომენტები გაუსაძლისობის საკუთარი ყოფის და ის, რომ ვერ უძლებენ აი ამ განსაცდელებს, პრობლემებს, გაჭირვებას. არა და ქრისტიანობა რა ზედგას, რა სიბრძნეზე, რომ ერთი თმის ღერიც კი არ ვარდება უფლის ნების გარეშე და ჩვენი უპირველესი დამხმარე მშველელი არის ღმერთი. ადამიანებს, რომლებიც არიან მართლმადიდებლურ რწმენაში, საეკლესიო ცხოვრებით ცხოვრობენ, რომ ის რჩევები, ის დახმარება, რომელსაც მას შესთავაზებენ სპეციალისტები, მიმართული იყოს მისი ძირითადი და მთავარი მიზნისაკენ, რომ ესე ვთქვათ, ის არასდროს სულიერი წარმატების გზას და მან მოიპოვოს არათვით რეალიზაცია და თვით აქტუალიზაცია, როგორც ფსიქოლოგები ეტყვიან, ან როგორც ექიმები ეტყვიან, არამედ ის იყოს წარმატებული თავის სულიერ ცხოვრებაში. დასაწარკვეთილების დასათრგუნად ყველაზე კარგი საშუალება ლოცვაა. ლოცვისას ხშირად მალევე იგრძნობა თანდათან, როგორ ცხრება სასოწარკვეთილების ვნება, იდევნება გონებიდან ჭმომარე ფიქრები და ისევ ჩნდება იმედი,
რწმენა ღვთისა. ლოცვა, უპირველესი, საშუალება. Ალბათ ყველას უგრძნია, როდესაც ლოცვას იწყებს, რასნაირად როგორ მშვიდდება ადამიანი. შედიხარ თქვათ ეკლესიაში განერვიანებული საკუთარი ცხოვრებისეული პრობლემებით, ასე ვთქვათ, დატვირთული და იქ უცებ შვიდდები. ძალიან ბევრ შეუგრძნია ეს მომენტი. ან შეიძლება პირად ლოცვაზეც გავაკეთოთ აქცენტი, აი ესეთი წყობიდან გამოსული ხარ იწყებს არამის ლოცვებს და შვიდდები. არა და რა შეიცვალა თითქოს არაფერი. Წარი სინამდვილე იგივე დარჩა თავის პრობლემებით, მაგრამ ლოცვამ რაღაცნაირად განუხტო გამოიწვია ჩვენი სულიერი ფსიქოლოგიური კუთხით. წმინდა ეფრემ ასურის რჩევით მუდამ უნდა გვახსოვდეს მწუხარეთა და გაბოროტებულთა უმძიმესი განსაცდელი, რომ ჯეროვანი მადლიერება გამოვხატოთ ღვთისადმი იმ მცირედი და უმნიშვნელო განსაცდელისთვის, რომელშიც ვიმყოფებით, რომ შევძლოთ სიხარულით მისი გადატანა. უფალო, მომეცმე ძალი, რაითა სიმშვიდითა სულიერითა მივიღო ყოველივე, რასაცა მომიტანს დღე იესემ.